საქართველოს 2020 წლის საგამოცდო პროცესი დასრულდა შედეგები დღეიდან ეტაპობრივად გამოქვეყნდება. განათლების მინისტრის მიხელ ჩხენკელის განცხადებით გამოცდებზე მაქსიმალურად იყო დაცული საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავებული უსაფრთხოების დაცვის რეკომენდაციები. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის დირექტორის თქმით კი გამოცდების პროცენტი გამოცდების გამოცხადებლების პროცენტი იყო საკმაოდ მაღალი და პროცესმა შვიდ ვითარებაში ჩაიარა. მინისტრის თქმით დაფიქსირდა COVID დადასტურებული აბიტურიენტის მეორე შემთხვევაც, რომელიც საგამოცდო ცენტრში მისვლამდე აღმოაჩინეს და აბიტურიენტმა გამოცდა იზოლირებულად ჩააბარა. გამოცდების შედეგების გამოქვეყნება ეტაპობრივად მიმდინარეობს და აგვისტოს ბოლომდე დასრულდება, რის შემდეგაც დაიწყება სააპელაციო განაცხადების მიღებაც. 2020 წლის საგამოცდო პროცესი 6 ივლისს ერთიანი ეროვნული გამოცდით დაიწყო და 4 აგვისტოს დასრულდა. წარმატებით დასრულდა ერთიანი ეროვნული გამოცდები, სამაგისტრო გამოცდები და მასწავლებლობის მსურველთა გამოცდები. ეს გამოცდები ორგანიზებული იყო უმაღლეს დონეზე, სამედიცინო პროტოკოლი იყო ზედმიწევნით დაცული და ჩვენმა სამინისტრომ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ გამოცდები ყოფილიყო სრულყოფილ აკადემიურ და უსაფრთხო გარემოში. გამოცდების დროს მაქსიმალურად იყო დაცული ყველა აბიტურიენტის ინტერესი, როგორც თქვენ მოგეხსენებათ, ეროვნული გამოცდების დროს მოხდა უპრეცედენტო რამ, კერძოდ ჩვენ ჩავატარეთ გამოცდა ერთ-ერთ საავადმყოფოში, სადაც იმყოფებოდა COVID ვირუსის მქონე აბიტურიენტი და რასაკვირველია, ეს გამოცდაც წარმატებით დასრულდა. აბიტურიენტებს მინდა უთხრა, რომ დღეიდან უკვე ისინი შეძლებენ თავიანთი შედეგების ნახვას ქართულ ენასა და ლიტერატურაში. შემდეგი კვირის დასაწყისში უკვე ვარაუდობთ, რომ სააპელაციო პროცესი დაიწყება, 4 დღეს გასტანს საპრეტენზიო განაცხადების შემოტანის ვადა. პროცესმა საბოლოო ჯამში პანდემიის მიუხედავად წარმატებით ჩაიარა და ორმა აბიტურიენტმაც, ვისაც დასტურდა COVID ინფექცია, ჩააბარეს გამოცდები. მეორე შემთხვევა ცოტათი განსხვავებული იყო, იმიტომ რომ ეს შემთხვევა ჩვენ გავიგეთ მანამ, სანამ აბიტურიენტი მობრძანდებოდა საგამოცდო ცენტრში. ამიტომ მოხდა ისე, რომ ეს აბიტურიენტი არ გამოცხადდა საგამოცდო ცენტრში და ჩვენ იზოლირებულად, განსაკუთრებული პირობები შეუქმნით მას, იმისთვის რომ მას იზოლირებულად ჩაებარებინა ეს გამოცდა.